დღეს საკმაოდ დილიდან დატოტული ხარ. ყოველი დღე ესეთია თქვენი? კი. გამონაკლისი არ არის. ანუ განსაკუთრებულია წინასაყოფო დღეებში თუ არის ცალი ხოლმე? არის ცალი. ეხლა სად მიგზანდებით? ეხლა სოციალურად აუცილებლებთან სახალხო საჩუქრები მინდა გადავცეთ. საცხოვრიში 7 დევნილი ოჯახი ცხოვრობს და 7 ადგილობრივი დევნილი მე შემდეგ სოციალურად აუცილებლობისთვის საჩუქრები უნდა დავარიყო და ოჯახებში. აჰა. ანუ ელოდებით მანქანას რომ წახვიდეთ. კი, გათურთულია საჩუქრები და მენაბა დავარიყოთ. તો ერთი დღე მაინც გავლამაზოთ. აჰა. სახით და დაიასე. ანუ არ მოვა გაიხარა. ცემლები წამოვიდა, საჩუქრები ნახა დღეს აი ვიცოდიო რომ უნდა მოიტანო და დღეს თუ მოიტანენ და ასეთ რაღაცებს ამბლად არ ველოდიო. ბავშვი სკოლაში არ დადის, იმიტომ რომ ფული არ არის და დასაცავი. ხა შეგვიძლია მიცეცი აი იქნება ჩამოსაწები ხა დღეს ვიცხოვრ და სულაძავი ხა ძველი ახალი დღეს გადგოს სამსაწველი და დაგვიცი ახალი დასაცმელია ჩვენ ჯობა, ვინმე მეორე სამოიხმანე ჯობა. აი, სამოიხმანე. მობა. გასველოდებით, ბანკალა გაწვი რომ გავიყვანოთ ავტობუსს. დავალდა ისა. კულტურის სამსახურს ცალკე ეს საჩუქრები. ანუ სოციალური დაუცველი ბავშვების ვის? სოციალური დაუცველი ბავშვები და საერთოდ ვინც მომა საერთოდ პირველ რიგში კონცერტზე. აჰა. ანუ ხვალინდელ კონცერტზე. ხვალინდელ კონცერტზე და პირველში კიდე ბავშვების საბავშვო კონცერტი იქნებოდა. თოვლის ბაბუზა ხვდებოდ, საჩუქრებსაც მიიღებდა. რა იქნება სამომავლოდ, რასაც გააკეთებთ? ანუ 2015 წელს პირველი ასაც გააკეთებთ. ოფ. ძალიან ბევრი პროექტი გვაქვს. ჩაფიქრებული ნა. დავიწყებ. აქცენტი პირველ რიგში ბიუჯეტი 2015 წლის რომ მივიღეთ, სოციალური ბიუჯეტია, სოციალური დახმარებები გაორმაგებული გვაქვს, საოპერაციო ხარჯები გაორმაგებული გვაქვს, სამრეწველო ღირებულების თანხა გაორმაგებული გვაქვს, დაავლსვილიანი დედებისთვის დახმარება გაორმაგებული გვაქვს. აჰა. დავიწყებ მასიურად განათების მონტაჟებას ქუჩებში ალბათ მინიმუმ 50 ქუჩა დაგვემატება, რომელსაც განათება ექნება. ჩვენ 2015 წელს მოასფალტება ამოვიღეთ, იმიტომ რომ 2015 წელს შეიძლება მთლიანად უნდა გადაითხაროს ბუნდის ქუჩები, უნდა რომ წყლის მომარაგების პრობლემას მოხსნით, აგრეთვე წყალანარევის პრობლემას, ესეთი საკანალიზაციო სისტემების პრობლემას და ამიტომ ეს უკვე 15 წელს გადაიცავს, იმიტომ რომ შეიძლება ქუჩა გადაიტყაროს ორჯერ, იმიტომ რომ წყლის მილები უნდა დამონტაჟდეს და ასევე საკანალიზაციო სისტემატიკა მოწესებიოს, მათ შორის გამწმენდი ნაგებობაც. ბაღის რეაბილიტაციას დავიწყებ, ფეხბურთის სტადიონის მშენებლობას დავიწყებ, მიწის ქვეშა გადასასვლელის რეაბილიტაციას, სკვერების რეაბილიტაციას. ძალიან ძვირი სიტუაცია იყო წლების განმავლობაში ზუგდიდში. საბავშვო ბაღები, ცუდ მდგომარეობაშია, 16 ბაღი გვაქვს. მინიმუმ 40-50% უკვე 2015 წელში მოხსნით, იმიტომ რომ სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდება მინიმუმ 6 ბაღს. და დასამდგომი ესეთი 16-17 წლის ბოლომდე, სადაც სანამ ის გვაქვს ჩვენ სამოქმედო დრო, ძალიან ამ პრობლემას ერთ დასამდგომი ბუჩი გადავწყვეტ. საკებია. შეიძლება თუ არა ოჯახისთვის დრო. ეს გიხდით. ცოტა მძიმე სიტუაცია გვაქვს. დრო არ გამოდის, ჩემი შეობა დაუშვათ დილი 9 საათიდან საღამოს 6 საათამდე. აჰა. ზოგჯერ 7 საათზე 8 საათზე იწყებოდა, გრძელდებოდა ღამის 12 პირველ 2 საათამდე. მაგრამ ყველანაირად ვწერდა გარჩენილი დრო, რომ ის მაგ თავის უკვე. ოჯახთან ერთად გავატანე. როგორ გამომდის? ეს მეუღლეს უნდა გითხრათ. ამას ყოველ შემთხვევაში ვცდილობ და ესეც გაგებით ეკიდება.
ალბათ უფრო მეტად მოგიწევთ, რადგან ოჯახში მეგონი თქვენ ელოდებით უკვე შულს. უკვე შეძენეთ. მომიწევს და ასწიფი. ეს პირველი ხუთი თვე იყო ცოტა ძალიან ძიმი, იმიტომ რომ სტრუქტურებიც ხო მეერიაც არ არსებობდა, შეუქმნელით. უაზეს რიგ დავლაგდით. ასული რეაბილიტაცია იქნება იმ შენობის, ერთი შენობის. უბრალოდ შემოვიდეს და ერთი წელი ესე დროებით სხვა გამოგვწოს ალბათ გადასვლა. აჰა. მაგრამ უკვე სტრუქტურები ჩამოყალიბებულია, გამართულად მუშაობს. დიახ. და ყველა სამსახური თითქმის 20 საათიან რეჟიმშია და მობილიზებულია. აჰა. ვფიქრობ, რომ 2015 წელი გარდა მეხი როგორ გითხრათ, მაგრამ ძალიან ბევრი ახალი საქმე ამაზე. გასაგებია. აკეთებენ. დავა, დავა. საქართველოს ახალ ამწელს იხარეთ და იდღეგრძელეთ. ღმერთი ფარავდეთ ყველას. ჩვენ კათარსისელები მადლობას ვუხდით ჩვენი ლამაზი ქალაქის ზუგდიდის მთავრობას, რომ ჩვენზე იზრუნეს და სახალხო ნობატები გამოგვიგზავნეს. მაფშადია, ქურჯულანა, სკალინანა, მარგალურინა. საახალწო განწყობა როგორია? ამაღლებული. რომ ძალიან ლამაზია ქალაქი, საახალწოთ და კიდე ერთხელ მინდა უსურო მიულოცოთ ამდენი შობა ახალი წელი ზუგდელებს და უსურო სიკეთე ბედნიერება ყვავიდა ბარაკა თითოეულს ოჯახში შესულიყოს და 2015 წელი ყოფილიყო სერვილების ასრულების წელი, წინსვლის წარმატებების, გამთლიანების, დაწყების წელი სრულია საქართველოსთვის და ბედნიერების მომტანი. დიდი მადლობა. Let's give what's up to us. Yes, very good.